გოგა შოშიაშვილმა გიტარა რამდენიმე წლის წინ აითვისა, მაგრამ არც სპეციალური ცაციებისთვის დამახასიათებელი ინსტრუმენტი დასჭირდა და არც სიმების გადაწყობა. გოგამ გიტარა უბრალოდ შემოატრიალა და აკორდებს თითები მოარგო. შემეძლო გადამეწყო, თავიდან დამეწყო. ბევრს უთხია ჩემთვის, რომ გოგლა გადააცხეო და უფროსულ ყოფილად ისწავლეო, მაგრამ არ მინდა, რა ესე მირჩევნია. მსოფლიო მუსიკის ისტორიას რამდენიმე ცნობილი ცაცია გიტარისტი ახსოვს, მათ შორის ჯიმი ჰენდრიქსი და პოლ მაკარტნი. ცაცია ვარსკვლავებისთვის ინსტრუმენტები ექსკლუზიურად იქმნებოდა. ამ მხრივ ნაკლებად იყვნენ განებივრებულები გიტარის ბოშა დიდოსტატები. გოგა შოშიაშვილი სწორედ მათ კვალს გაჰყვა. საერთოდ ციგნები უკრავენ, ну мне გამიგია და ამინახე, მაგრამ ამბობენ რომ ციგნები ცოტა უკრავენ. უმეტეს შემთხვევაში ციგნები. თვითნასწავლი გიტარისტის რეპერტუარი მრავალფეროვანია. ნოტების კითხვა არ იცის და არც სჭირდება. ის არც საკუთარი მეწყვილის გიორგი ფხალაძის უმაღლეს მუსიკალურ განათლებას დასესხებია. გოგასთან როცა უკრავ ნოტები არ სჭირდება. გოგას მელი ხვდება იქ რა უნდა გააკეთოს, რომელი აკორდი უნდა იყოს და ეს ხაღალი წეკილები მაგას არ აინტერესებს. ახლა გამომდინარე უკვე მე ეჭვი გადამაჩვია ნოტების წაკითხვას და გამოვიყენებ დახმარება ნოტების მიხედვით რა აუკრა. გოგა შოშიაშვილის პირველი შემფასებელი ხუჩა მაღლაკელიძე იყო. ის თავიდანვე გაუცდა თვითნასწავლი გიტარისტის ტექნიკით, განსაკუთრებით კი ფლამენკოსთვის დამახასიათებელი რთული ილეთით. ალზაპუას საქართველოში არავინ ეჭიდება. ეს არის რთულესი ილეთი წერითით სოლოს დაკვრა. ამ დროს არის ბგერების სეტყვა. და ამის შესრულება რა ძალიან ფული. მე პირადად წლები შევალიერო რაღაც გამომსვლო და იმის მესამედი, რასაც აკეთებდა თვითონ ესპანელები და ჯერ კიდევ სულ ყოფილად არ ამაქვს გამუშავებული. ეგ კაცი აკეთებს ამ ილეთს, სადაც სხვანაირად, სხვა თითებით, სხვა ტექნიკით, სხვანაირად აკეთებს. ამიტომ აღფრთოვანებული რომ გამოიგონა მისი საკუთარი ტექნიკა დაკვრის. გოგა შოშიაშვილის და გიორგი ფხალაძის დუეტი უპირატესობას ესპანურ, ანდალუზიურ და ფლამენკოს მელოდიებს ანიჭებს. ერთადერთი ადგილი, სადაც მათი შემოქმედების მოსმენაა შესაძლებელი, რესტორანი პეპერონია. ¶¶